ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის დაფინანსებით მედია განათლების პროგრამის პარგლებში სან-ხოსეს 20 ქართველი ჟურნალისტი ეწვია. პროგრამას ყოველწლიურად ამერიკის საელჩოს საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილება ახორციელებს. Და მისი მიზანია ჟურნალისტების პროფესიული განვითარება, ამერიკელ კოლეგებთან ურთიერთობისა და მედია ტრენინგებზე დასწრების გზით. ქართველი ჟურნალისტების პროფესიულ ვიზიტს კალიფორნიაში სან-ხოსეს სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკისა და კომუნიკაციების სკოლა მომასპინძლა. პროგრამის თემა მულტიმედიის მენეჯმენტი და ჟურნალისტიკაში ახალი ტექნოლოგიების გამოყენება იყო. ამ კუთხით განსაკუთრებით საინტერესო აღმოჩნდა ვიზიტები Facebook-ის და Google-ის ცენტრალურ ოფისებში. სადაც მონაცემთა შეგროვება და მუშაობის ინფოგრაფიკის შექმნის მონაცემთა ბაზების გამოყენების შესახებ პრაქტიკული სემინარები ჩაგვიტარდა. ახალი ტექნოლოგიების გამოყენების თანამედროვე სტანდარტებთან ერთად მედია განათლების პროგრამის მონაწილეებს საშუალება მოგვეცა გაუცნობოდით ამერიკაში წამყვანი საგაზეთო გამოცემებისა და ტელეკომპანიების მუშაობის სტილს და მთავარ პრინციპებს. სან-ხოსეს სახელმწიფო უნივერსიტეტმა პროგრამის მონაწილეებისთვის ჩაატარა ვებგვერდის განვითარების ტრენინგი. ასევე სემინარები თემებზე: მედიის მგრძნობელობა, ჟურნალისტური დამოუკიდებლობა, ამერიკული მედიის და საგამოძიებო პრაიმერის მიმოხილვა, ახალი ამბების სტარტაპების შექმნა და ვიზუალურ მონაცემთა თხრობა. ორკვირიანი პროგრამის არანაკლებ მნიშვნელოვანი შედეგი ამერიკელ კოლეგებთან დამყარებული კავშირები და პროფესიული კონტაქტებია, რომლის კიდევ უფრო გაღრმავება და პრაქტიკულ თანამშრომლობაში გადაზრდა გარდაუვალია.